გიორგი მაისურაძის რუბრიკის Hammock-ის დროა ჩვენს ეთერში. გიორგი მაისკა მოვიდა ჩვენზე როგორ ხარ? კარგად, თქვენ? საინტერესო თემით ხარ მოსული და დასწრე. კი, დღეს Hammock-ის რუბრიკა ნამდვილად ძალიან საინტერესო თემის შესახებ იქნება. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიების შესახებ. ეს არის თბილისის დიზაინ დღეები, რომელიც სულ რამდენიმე თვეში პირველად გაიმართება საქართველოში და ამ ღონისძიების ფარგლებში ჩვენს ქალაქს ესტუმრებიან მსოფლიოში ცნობილი და გამორჩეული არქიტექტორები, ინტერიერისა და პროდუქტის დიზაინერები და ასევე საერთაშორისო პრესის წარმომადგენლები. მართალია ღონისძიება რამდენიმე თვეში გაიმართება, თუმცა მზადების პროცესი უკვე აქტიურ ფაზაში არის. ჟურნალი Hammock-ი გახლავთ თბილისის დიზაინ დღეების მთავარი მედია პარტნიორი და ჩვენ უკვე 2 თვის განმავლობაში ჩვენს მკითხველსა და მაყურებელს ვაცნობთ ცნობილ დიზაინერებსა და არქიტექტორებს. გარდა იმისა, რომ მათთან ვაკეთებთ ინტერვიუებს, ისინი სპეციალურად ჩვენთვის იღებენ ვიდეო მიმართვებს მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებიდან და უკვე ისეთ ცნობილ დიზაინერებთან ჰქონდა ინტერვიუები, როგორებიც ლორენცა ბოცოლი, რიჩარდ ჰატენი და ასევე დიზაინის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი არქიტექტურული ჟურნალის დამფუძნებელთან მარკუს ფეარსთან ჰქონდა ინტერვიუ. ეს ინტერვიუების ციკლი და ვიდეო მიმართვების ციკლი გაგრძელდება და დღეს დილის შოუში ექსკლუზიურად სტუმრად გვეყოლებიან თბილისის დიზაინ დღეების დამფუძნებლები გალერისტი თამუნა ღვაბერიძე და არქიტექტორი ქეთუნა ყრუაშვილი, რომლებიც ვრცლად მოგვიყვებიან ამ ღონისძიების შესახებ. ღონისძიების, რომელიც მგონია, რომ თითოეული ჩვენთაგანისთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია. ეხლა კი მინდა რომ სტუდიაში შემოვიპატიჟოთ ჩვენი სტუმრები. დავინახეთ უკვე ორი ლამაზი და ჭკვიანი ქალბატონი, რომელიც ზუსტად ამ თემაზე უფრო ვრცლად ისაუბრებს. ჩვენი მაყურებლებისთვის დაბრძანდით. გიორგი გვანებრივებს ხოლმე კარგი სტუმრები, კარგი თემები. კი, რა თქმა უნდა. ჩვენი გადაცემის ახლო მეგობარი არის. ახლა დღეიდან ქეთუნასაც დამომეგობრდებით. ერთი რამე მინდა აღვნიშნო, რომ თამუნა დამიკავშირდა პანდემიის დროს, მაშინ როდესაც ყველა ღონისძიება გაუქმდა, ასე ვთქვათ, ყველაზე აქტიური პროცესი მაშინ დავიწყეთ ზუსტად და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დრო უქმად არ დავკარგეთ და მეგობრებო, პირველ რიგში მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რომ ხართ ჩვენი სტუმრები და გადმოვიდე პირველი შეკითხვით. პირველი შეკითხვა მინდა იყოს შემდეგი, რომ დასაწყისშიც ვთქვი, რომ ეს ღონისძიება თითოეულ ჩვენთაგანს ეხება და საინტერესო და მნიშვნელოვანია. რატომ? იმიტომ რომ გააჩნია, როგორ დიზაინის სკამზებს ხედავთ, როგორი ჭიქიდან ვსვავთ წყალს, როგორ გამოიყურება ჩვენი ოთახის ინტერიერი. როგორ მას უშვებს სკამი. ღერის შედის ვინსტონ ჩერჩილის სიტყვებს გავიხსენებ კიდევ, რომ შენობებს ვაშენებთ ჩვენ და შემდეგ შენობები გვაშენებენ ჩვენ. ანუ საკმაოდ დიდი ზეგავლენა აქვს დიზაინს ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე. რომ გვითხრათ კონკრეტულად უფრო რამხელა ზეგავლენა აქვს დიზაინს ჩვენს ცხოვრებაზე. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს. მაინც ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ვიზუალი ჩვენთვის ზოგადად განწყობისთვის და ყოველდღიური ცხოვრებისთვის და შესაბამისად დადებითი თუ კარგი დიზაინი აღძრავს ჩვენში დადებით ემოციებს და შემდეგ მაგალითისთვის საკვები თუ კარგად გამოიყურება, უფრო გემრიელად მივირთმევთ და ხო, თითქოს მათას აღგიძრავს და ხო, ანუ ვიზუალი არის პირველი, რასაც ადამიანი მაინც აღიქვავს. შემდეგ უღრმავდება უკვე, მაგრამ მაინც ვიზუალური ეფექტი მნიშვნელოვანია და ამიტომ დიზაინი კი ყველასთვის ინდივიდუალურია. ამ დიზაინთან დამოკიდებულება და მისი აღქმა და გრძნობები. მაგრამ მაინც პირველ რიგში მე ვიტყოდი, რომ ალბათ ეს არის მნიშვნელოვანი. შემდგომ, რა თქმა უნდა, არქიტექტურა არის ქალაქის იერსახე და ქალაქის იერსახე და მაგას ერთი თითოეული ადამიანის ჩამოყალიბებას განსაზღვრავს ალბათ არქიტექტურა და მით უმეტეს ქალაქების და გეგმა ფსიქოლოგიურადაც კი მოქმედებს ადამიანზე და ალბათ ქვეყანაზე და ზოგადად მოსახლეობაზე და თუ ძალიან დიდ მასშტაბებზე გადავალთ, რა თქმა უნდა. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დიზაინის კვირეული
კვირეული იმართება და სწორედ ამ თემებს შევეხებით გაზაფხულზე, ჯერჯერობით გაზაფხულზე არის დაგეგმილი. ესეთი კვირეულები იმართება მსოფლიოს დღეებია ეს შეგისწორებთ. არა, რადგან ერთი კვირა არ გაგრძელდება. იმართება ხოლმე სხვა ქალაქებში, თქვათ მილანში, სტოკჰოლმში, ლონდონში. დღეები იქნება, მაგრამ კარგი დღეები. და აი ამის შესახებ რომ მოგვიყვეთ, როდის და რატომ გაგიჩნდათ იდეა და რას ვიხილავთ ამ დღეების განმავლობაში? ერთი წლის წინ, ხო? ერთი წლის წინ ზაფხულში გაჩნდა იდეა, რომ მოდი გავაკეთოთ კონფერენცია, რომელიც იქნება პირველ რიგში საგანმანათლებლო. შემდეგ იქნება ამას დატვირთვა საქართველოს პიარი. ტურიზმი ჩვენ გვაქვს, ვიცით, თქვათ, კულინარიული ტურიზმი, არტ ტურიზმი შეიძლება ბუნება და ესეც შესაძლებელია, რომ გახდეს ერთ-ერთი მიმართულება ტურიზმის მოზიდვისთვის, ხო? ძალიან კარგი. ერთი დაწყებული ძველი ძეგლებიდან საუკუნეების წინ აშენებული და ულამაზესი ხუროთ მოძღვრება. შემდეგ თუნდაც ის ბრუტალისტური საბჭოთა პერიოდი, რომელიც ჩვენი ისტორიის ნაწილია და არ უნდა გავექცეთ არსად და უკვე დღეს ჩვენ თანამედროვე ასპარეზზე რაღაცებს, როდესაც ვქმნით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ ის, რომ რასაც გავაკეთებთ, ის დარჩება შემდეგ მომავალ თაობას და ის შეუქმნის იმის ჩვენს ქვეყანას და ქალაქს. ამიტომ კარგია, რადგანაც ჩვენ ხედავთ უკვე, რომ ცოტა ირღვევა ეს ესთეტიკის ხრივაც. პროპორციებს საერთოდ არაფერი, არ გვინდა ახლა წუწუნი, მოდი ვიყოთ დადებითები. მაგრამ ხო, ანუ თუ არ ვილაპარაკებ პრობლემაზე, თუ არ განიხილავ დისკუსია გვინდა, რომ დისკუსიის ფორმა გქონდეს, აბსოლუტურად კეთილგანწყობილად. მიხვდებიან ადამიანები, რომ მოდი ესე კი არა ჯობია ისე გავაკეთოთ და ჩვენ რადგანაც ვაპირებთ რომ ეს იყოს ეს იქნება საერთაშორისო მოვიწვევთ სტუმრებს, ზუსტად ცოტა ტექნიკური მას მოვიგონებთ, რომ რაღაც ესეთი დამკვირვებლები იქნებიან ეს ადამიანები იმისთვის, რომ საქართველოში მოხდეს შემდგომ სწორი მშენებლობები, არ დაირღვეს მასშტაბები, თქვა ჭავჭავაძეზე ჩვენ ხედავთ რაღაც საოცრებები ხდება. უკვე აშენებული, უკვე გაცემული ნებართვები, სამწუხაროდ პროფესიონალების ხელი არ იყო აქ ჩარეული და ეს უნდა ვაღიაროთ, მაგრამ არაუშავს ეხლა ვეცდებით რომ სწორედ ამით არის მნიშვნელოვანი, რომ ჩამოსული სტუმრები და ამ დღეების განმავლობაში ჩატარებული ღონისძიებები ხელს შეუწყობს უშუალოდ ამ სფეროს განვითარებას საქართველოში. აი, ამის შესახებ რომ გითხრათ, საინტერესოა დღეს საქართველოში რა მდგომარეობა არქიტექტურისა და დიზაინის სფეროში, თქვათ, წარმატებული პროექტები, ახალგაზრდა არქიტექტორები, დიზაინერები რამდენად ფეხს უწყობენ თანამედროვე ტენდენციებს. ქეთუნა არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ქართველი არქიტექტორი. ეს არის როგორი პროფესიონალი, იმიტომ რომ არქიტექტურა ერთია, თქვათ, იქ შეიძლება შენი ესთეტიკა გქონდეს, მაგრამ თეორიულად ძალიან განათლება აქვს მეგობრებო, ანუ თეორიულად შეუძლია აგიხსნას გაგაგებინოს ეს რატომ, ის ტიხარი რატომ და შემდეგ იმიტომ რომ ძალიან დიდი ნდობაა საჭირო იმისთვის, როდესაც დამკვეთი მოდის და გიკვეთავს, ხო, ქეთუნა, შემდეგ გენდოს. ძალიან მრავლის მომცველი დისციპლინა არქიტექტურა არ არის, მხოლოდ ის შედეგი, რასაც ვხედავთ საბოლოო ჯამში, მართლა ძალიან ხო ბევრი ასპექტი არის გასათვალისწინებელი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დამკვეთის ჩართულობას და მე სულ ვამბობ ხოლმე, რომ ეს არის რაღაც კოლაბორაცია, აუცილებლად უნდა იყოს რაღაც საბოლოო პროდუქტი არის დამკვეთის და არქიტექტორის კოლაბორაცია. ეს არ არის მხოლოდ ქეთუნა, მე მინახავს ძალიან ბევრი სახლი, თქვენი გაკეთებული, ასე ვთქვათ, და სხვადასხვა გემოვნების მფლობელი ყავს, მაგრამ მე რაღაცა ერთ საერთო ხაზს ვხედავ ხოლმე, ანუ თქვენი ხელწერა გააქვთ. და აი რას ნიშნავს ეს, როგორ ახერხებთ? ჩვენი ხელწერა, მე პრინციპში ვიტყოდი, რომ არის მაინც სივრცითი გადაწყვეტები. ანუ ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტში არის სწორად დაგეგმარებული სივრცე და შუქი. ანუ ჩვენი, ასე ვთქვათ, ხელსაწყოები არის ეს და შემდგომ უკვე დეკორაციულ ნაწილს რაღაცნაირად ვართ ხოლმე, ასე ვთქვათ, მორგებულები. დამკვეთზეც ყველას არ უნდა, ვთქვათ, ბეტონის სახლი ან ზოგს ხისი ატაკი უნდა ვიღოთ. ამიტომ ეგ არ არის ჩვენთვის ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, არის რაღაცა, რასაც უბრალოდ არ ვაკეთებთ. ხო,
არის ხო ეს შემთხვევები, რაზეც ამბობთ უარს. კი, არის რაღაცაც უბრალოდ ჩვენ ხედვას არ ემთხვევა, მაგრამ მაქსიმალურად ვართ flexible ასე ვთქვათ, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს სივრცე, რასაც პრინციპში დამკვეთი ვერც აღიქვავს, ამიტომ მაგაში ძალიან თავისუფლები ვართ. რატომ ვერ ხვდები მინდა ასეთი და ასეთი, მაგრამ ეს როგორ გააკეთო? ხო და ამიტომ მე გვეუბნებიან რომ სახლიდან გასვლა არ მინდა, მან ხვდებით რომ აი საქმე გამოვიდა. კი. ღონისძიებას რო დაუბრუნდეთ, უფრო იმაყურებელს რომ განუმარტოთ, თქვათ, რა ღონისძიებები არის კონკრეტულად, თქვათ, რა ტიპის, რა ფორმატის ღონისძიებები იქნება ამ დღეების განმავლობაში და როგორ იქნება დასწრება, ვის შეეძლება? სამდღიანი იქნება კონფერენცია, ესე ვფიქრობ, ჯერჯერობით, ახლა მაინც ჯერ მუშაობის რეჟიმში ვარ. უკაცრავად რო გაწყობთ, შოთიკო აფციაურის ნამუშევარი, სხვა შორის ლონდონში მარკუს ფერსის კოლექციაში, რო ვიცოდეთ, მოხვდა თვალში დიდ ეკრანს. კი, მაყურებელიც ხედავს რა თქმა უნდა. იცით ხო, მაინც აი მასტერკლასებიც იქნება, ხო? ახალგაზრდებს თუ მიეცემათ საშუალება რომ ეს კარგი არქიტექტორები გაიცნონ ამას პირველ რიგში ეს იქნება საგანმანათლებლო, კი რა თქმა უნდა ეს თბილისისთვის პიარი საქართველოსის ექცია, მაგრამ იქნება საგანმანათლებლო. მოეწყობა დისკუსიები ადგილობრივებს და ჩამოყვანილ სტუმრებს შორის და სამი დღის განმავლობაში ეს დავგეგმავთ ყველაფერს. ავაწყობთ პროგრამას და იქნება დასწრება თავისუფალი, ხო? აუცილებლად. მაგრამ რეგისტრაცია, წინასწარ რეგისტრაცია იქნება საჭირო. რაოდენობა მაინც შეზღუდული იქნება, როგორ ფიქრობთ? არ ვიცით, გააჩნია ვერცებს, ანუ სივრცეს, ხო? იცით რა მაინტერესებს? აი კონკრეტულად ვისთვის არის გათვლილი? აი თქვენი სეგმენტი ვინ არის? აი ეს დიზაინის დღეები, ადამიანები, რომლებიც ამ სფეროში არიან ჩართულები და პროფესია მათი თუ შეიძლება ნებისმიერი ადამიანი, ვისაც ეს სფერო აინტერესებს? რა თქმა უნდა, ანუ არ არის ეგ ლიმიტირებული, რომ აუცილებლად უნდა იყო ამ სფეროს წარმომადგენელი, რომ რეგისტრაცია გაიარო, ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია დასწრება. ვიტყოდი, რომ სტუმრების თქვათ რაღაც მოღვაწეობის სფერო იქნება ძალიან მრავალფეროვანი. არ იქნებიან მხოლოდ დიზაინერები ან არქიტექტორები, გვინდა რომ მოვიწვიოთ ყველა ამ სფეროში ჩართული ადამიანი. ეს არის წარმოებლებით, თქვათ, თანამედროვე მასალების შემქმნელი ადამიანები და ყველანაირი, ასე ვთქვათ, იდეიდან პროდუქტამდე, ვინც კი ხო ჩართულია ამ პროცესში, ყველა გვინდა რომ მოვიწვიოთ და ანუ მორიგეობით. ეტაპობრივად, წერტილში ერთხელ. როგორ ვფიქრობთ, იცი რომ რაღაც იქნება ალბათ ყველა ამ keynote speakers ან მოწვეულ სტუმარს ექნება თავისი ალბათ 1 საათი ან რაღაც პრეზენტაცია თავის ნაშრომის და შემდეგ უკვე რაღაცნაირად ავურევთ ხოლმე, ანუ იქნება ეს panel discussions ასაც ქვია, ანუ ხო რაღაც თემაზე, ხო პანელური დისკუსიები, ამ სტუმრების კომბინაცია, ქართველების ჩართულობა და და ფიქრობ თუ არა რომ მომავალშიც გააგრძელოთ ეს პროექტი და არ იყოს ერთჯერადი. არა, ეს არავითარ შემთხვევაში არ არის ერთჯერადი. ფიქრობ რომ იყოს ყოველწლიური. აი ეს არის მაგასტიკა. და დავამატებდი ერთ რაღაცასაც, ანუ გვინდა რომ 3 დღის განმავლობაში ეს რაღაცა დიზაინის ფესტივალი იყოს ქალაქში და არა მხოლოდ ჩვენ სივრცეშიც ჩატარდება კონფერენცია, არამედ აი ქალაქშიც იყოს აი pop-up გამოეხმაუროს ყველა და ყველა. თქვა შეუძლია თავი ზოგ სტუდიას ქონდეს რაღაც ღია დღეები, რომ მათთან შეძლოს ხალხმა ვიზიტი და რაღაც სხვადასხვა გამოფენები, ინსტალაციები, გვინდა რომ აი ქალაქშიო დადიხარ, ყველგან ხვდებოდეს, რომ ჩვენ ვართ თბილისის დიზაინ დღეების ნაწილი და იქ შეძლოს ახლა რა ეტაპზე ხართ თამუნა? ახლა ვართ ბიუჯეტის შედგენის პროცესში და პროგრამის თანხები მოძიებულია. დაგეგმვის. იცი რა არის? ჩვენ და რა ვიცი, გასახარეთ თვითონ გვეხოწებიან, რომ ვიქნებით კონკრეტულად და სწორი პრიორიტეტების დასასრულს რა მოხდეს რო გითხრათ კიდევ ჩვენი კოლაბორაციის შესახებაც, რადგან პრინციპში ისე აქტიურად დაიწყო ყოველ კვირას ვდებთ ან ინტერვიუს, ან ვიდეო მიმართვას, როგორ გავაგრძელებთ და ვინ იქნებიან კიდევ ჩვენი შემდეგი რესპონდენტები. და მათთან დაკავშირებაც საინტერესოა, რამდენად მარტივია, რამდენად მარტივად ერთვებიან აი ამ აქციაში. ნაიჯელ კოუცი იყო ძალიან კარგი შემთხვევა, ისე პროფესიონალურად მიუდგა
მოდგა ამ ვიდეო მიმართვას და ისეთი ვიდეო გამოგვიგზავნა, რომ გავხსენი, მეგონა რომ ვიღაც რეჟისორის გადაღებული იყო, არა და იყო აი ამ იზოლაციის დროს საკუთარ სახლში გადაღებული. აი ხა თქვენ ეკრანზე ხედავთ ლორენცა ბოცოლის მიერ გადაღებულ ვიდეოს მილანიდან, ხო? მილანიდან, კი თავის სტუდიიდან. რა კარგია. და ეს გვიზიარებენ თავიანთ როგორ მიუდგნენ რა ამას ყველაფერს. კი, აი ძალიან დიდი ინტერესით და ყოველ კვირას თითქმის ჟურნალ Hammock-ში ვაქვეყნებთ ხოლმე ამ ვიდეოებს და ინტერვიუებს. ასევე ჩვენს სოციალურ რა თქმა უნდა, დიზაინ დღეებზე და რომ გითხრათ კიდევ აი ვის უნდა ველოდოთ, მეც მაინტერესებს. ველოდებით ბარნაბა ფორნაზეწის, ველოდებით როშ მიშელ როხკინს, მექსიკელი არქიტექტორია. კიდევ ერთი საინტერესო იტალიელი დიზაინერი გვეყოლება, რომელმაც რაღაც ახალი მასალა მოიგონა და ტესლას მან ახალ მოდელში არის გამოყენებული, მეც აღარ ვიტყვი და საკმარისია ქართველებიც ხო? აუცილებლად ჩაერთვებიან ქართველებიც. ჯერ გვინდა რომ მოგვეზიდა მეტი ინტერესი, უკვე ქართველები ხო, კონფერენციის. არა, ეს ონლაინ ინტერნეტი. ეხლა რა ანუ საერთოდ არ გქონდა იდეაში ონლაინ რეჟიმი, უბრალოდ დაიწყო კორონა და ამიტომ ჩაგვეშალა გეგმები, ვეღარც მილანში წავედით მოლაპარაკებებზე და ამიტომ ვიფიქრეთ რომ რატომ არ გავაკეთოთ ონლაინ რეჟიმში ეს ყველაფერი, ცოტა გავაცნოთ საზოგადოებას ამ ფესტივალის შესახებაც და სტუმრების შესახებაც და რაღაც ჟურნალისტებიც ჩამოვნება ხო თქვენ თქვით კი, აუცილებლად. სადაც აი შოურუმი თუ იქნება სადაც ქართველი არქიტექტორები და ინტერიერის დიზაინერები განათავსებენ მათ რაღაცა გეგმავთ ახლა ისეთ პროდუქტებს გამორჩევ. ვისაც მოუნდება, რა თქმა უნდა, მონაწილეობის მიღება და იყოს ნაწილი ამ სამდღიანი დიზაინის დღეების. ისინი გახდებიან ამ პროგრამის ნაწილი და რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ საქართველოს ქართველები, ქართველი არქიტექტორები, ქართველი დიზაინერები გავიყვანოთ საერთაშორისო პლატფორმაზე. იმედი გვაქვს რომ კოლაბორაციებიც მოხდება ამის შედეგად და იმდენად დიდი ინტერესია თვითონ საქართველოზე, თან მით უმეტეს ახლა ამ პანდემიის შემდეგ გვიყურებენ როგორც განსაკუთრებულ ქვეყანას. მანამდეც ვიყავით ყურადღების ცენტრში, კვირაში ერთხელ არ გადიოდა, რომ საერთაშორისო პრესა არ დაწერილიყო და ეხლა არის ძალიან კარგი, ჩვენ ვცხოვრობ ძალიან კარგ დროს საქართველოში დღეს, როდესაც ყველაფერი არის, ანუ ძალიან ბევრი ნიშაა თავისუფალი და ბევრი შესაძლებლობა გვაქვს იმისთვის, რომ რაღაცები ვაკეთოთ ჩვენი ქვეყნისთვის. პირველ რიგში ეს არის მართლა ჩვენი ქვეყნისთვის, ხო, იმიტომ რომ 3 მილიონი ვართ და მარტივია რაღაცები ვაკეთოთ. წინა წლამდე მასშტაბიც გაიზრდება თქვენი საუბრიდან გამომდინარე, ზუსტად. ხო, ჯერ ვიწყებთ კონფერენციით და შემდეგ შეიძლება კვირეულიც დავარქვათ, ხო? ძალიან მაგარი შესაძლებლობა თქვა, რაც არის სხვა დიზაინ კვირეულებთან შედარებით ის არის უფრო ავეჯის გამოფენებიც, ასევე ჩვენთან ეგ არ იქნება ამ ეტაპზე, რადგან არ გვაქვს ეგეთი წარმოება, თუმცა იმედია რომ შეიძლება სამომავლოდ ეგეც დაემატოს და რაღაც მოტივაცია გახდეს. ქართული ინდუსტრია ამ სფეროში ისე გაიზარდოს, რომ უკვე რაღაც სერიოზული გამოფენაც მოეწყოს. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ. ჩვენ რა თქმა უნდა თვალყურს ვადევნებთ და ყველა მნიშვნელოვან მოვლენას გავაშუქებთ. კი, უფრო ჩაშლილად ვისაუბროთ. გიორგი მეთქოს რას უნდა ველოდოთ Hammock-ის ვებგვერდიდან? აი უკვე დაანონსეს ის სახელი და გვარები, რომელთა შესახებაც ჟურნალი Hammock-ის ვებგვერდზე ყოველ კვირას მაყურებელი და მკითხველი ნახავს ინტერვიუებსა და ვიდეოებს. დიდი მადლობა.